Ashi Ahali formed the Sofochako at the Sanestat Ramajoba. Baratis address territory as the lifty Agardamont as the Bazetlis Mur, Sartos, the issue she see at Ars Agardamoy and Ben Amshetan Babas Kushin, Kulturisa, Ministro Shigramar, Toshepadra Zemiaxis. Sapatratus Pressam Sahur, Special Urgans had the Basar Celebs at Natquamerum, Shahadras Estrabudat address Dasaletum Kalavis Project is Autori, Architectory Andrea Bruno. Is Gagabichota Etlesis, Mothonestam, Hari Daujira, Baratis address Dasaletum Klaushi, Shushis Naslat is at Masalis Ramu and Basromelitz Ardar. Ეკლესიის ინტერიერს მაქსიმალურად მიმსგავსებული იქნება ქვის პარტურასთან და შესაძლებლობისამებრ დაუმახინჯებლად აღადგენს ტაძრის შიდა სივრცეს. ადრია ბრუნომ რამდენიმე დღეში უნდა წარმოადგინოს პროექტის ახალი ვარიანტი. ბუნებრივია პატრიარქი მონდომებულია რომ განახლდეს აგრეთვე სარესტავრაციო სამუშაოები, იმიტომ რომ ამ დროს ჩვენ უბრალოდ გავჩერდით ეს კონტაქტის და პატივისცემის ნიშნად და როგორც კი საბოლოო ესეთი Take a magito tardebat of David. Presentatia, Amishemde Gunagrivet, when Gavagzele, Timidor Amishere Baris, Chetisar Sitmis Damta Rebulida. Very Amishere Baris, Absolturat, Aumar Sleveri Raga Semitoro, Esprojecti, Europaris, Umarles Categories, Projectiro Melista Poilamiti Vemag. Ახეთში ჰიბრიდული სიმინდის პროექტის მონაწილე უსახლკარო არ დარჩა ბაკურს ციხეში მცხოვრებმა ნოდარ ლუაშვილმა ჰიბრიდული სიმინდის წარმოების ხელშეწყობის პროგრამაში ჩართვის და უხვი მოსავლის მიღების მიზნით დასულ წელს 10 ჰექტარამდე ნაკვეთი იჯარით აიღო. აღებული სასხით მიწა დაამუშავა სოფლის მეურნეობის კორპორაციასთან კონტრაქტით დააფორმა და სათესლე სიმინდის მიღებას ელოდებოდა. კორპორაცია მის მოატყუა და სიმინდი აღარ მისცეს ლეხმა სასხის გადახდა ვეღარ შეძლო. გუშინის პოლიციის ძალით მოხუც მშობლებთან ერთად სახლიდან გამოასახლეს. შეჯახსენებს სოფლის მეურნეობის სამინისტრო სიმინდის წარმოების ხელშეწყობის პროგრამა 2011 წლიდან დაიწყო. პროგრამა სოფლის მეურნეობის კორპორაცია ახორციელებდა და მისი მიზანი იყო საქართველოში სიმინდის მოსავლიანობისა და ხარესხის ამაღლება. სიმინდის წარმოების ხელშეწყობის პროგრამის ფარგლებში მოხდა კრედიტების დაცემა და ამ კრედიტების უზრუნველსაყოფად თითოეულ გლეხ საცხოვრებელი სახლი ბანკში აქვს ჩადებული. ყველა უსახლკაროს დარჩენა ემუქრება. Არც სახლი მაქვს, არც კარი მაქვს. აი ეხლა იგი ჩემი ხედავთ ბანკსაც ხედავთ ყველაფერს. Გავალდა ვიქნები ქუჩაში და ალბათ ეს საქართველოს თავრობის მოთხოვნა რომ ესე დარჩენ ქუჩაში ხალხი. ცდილობდი რაღაცას გემეკეთებინა, ჩემი ოჯახი ფილმს ასარგებლა და ბოლოს ოჯახი არ ვასარგებლე. პირიქით დავჭი ქუჩაში. სხვა სახლი არ გაქვთ ხო სადმინისტრო? აა რა უნდა ქნათ? აი ორობეში გავალდა გავაცენე ბამები რა უნდა. დასასრული არ სადარა გვაქვს და რა იქნება? სიცხეთ ვიქნები ალბათ სადმე. Ეს ყო ვიდეო მასალა, რომელიც ახეთის საინფორმაციო ცენტრმა გაავრცელა. მართველი პარტიის ლიდერებისა და სკოლის დირექტორების მორიგის შეხვედრა არასამუშაო გარემოში მას შემდეგ, რაც მეცხრე არხმა გაახმაურა ის პარტი, რომ ნაციონალები საჯარო სკოლის დირექტორებს დასასვენებლად ეპატიჟებიან, ამაში კი წინასაარჩევნო შესაძლოა სამართალდარღვევის ნიშნები იყოს, დირექტორებმა იმის მტკიცება დაიწყეს, რომ რესტორნის ფული თავად შეაგროვეს და ახეთის გუბერნატორს უმასპინძლეს. გიორგი ღვინიაშვილი გუშემ მთელი საღამოს განმავლობაში სასტუმროები გურჯაანის რესტორანში საჯარო სკოლების დირექტორებს ერთად გეიფობდა. გუბერნატორთან ერთად იმყოფებოდნენ კახეთის სამხარეო ადმინისტრაციის, გურჯაანის გამგეობისა და საგანმანათლებლო რესურს ცენტრის ხელმძღვანელი პირები. პედაგოგები ამბობენ, რომ სასწავლო წლის დამთავრების აღსანიშნავად მათ ხელფასიდან თანხა შეაგროვეს და გუბერნატორის სათაობოდ საკუთარი სურვილი დაპატიჟეს. ეს იყო დაჯილდოვება მოწინავე წარმატებული პედაგოგების სასწავლო წლის დამთავრება უცხოს თქვით დირექტორმა და ჩვენი თანხი წამოვედით და პურჩავთ მეტი არაფერი ეს მოხდა სამუშაო საათების შემდგომ ერთად ვიყავით და მოვიპატიჟეთ მეტი არაფერი რატო კი არა საერთოდ ერთად უნდა იყოს სკოლის დირექტორთან რაიონის ხელმძღვანელობას და რეგიონის ხელმძღვანელობას უერთად უნდა ვიყოთ იმიტომ რომ ერთი საქმე გვაქვს ყველას კორულებს ხელისუფლების დაპირებების მოსმენა აღარ უნდათ ლანჩხუთში ენერგეტიკის მინისტრის მოადრილეს ვიზიტს ხმაური მოყვა გიორგი ყაველაშვილი მაჩხავერის ჩიბათისა და ნირბზიანის მოსახლეობასთან სასაუბრო ჩავიდა თუმცა ადგილობრივებმა მას მთავრობის მიერ მიცემული და შეუსრულებელი დაპირებები შეახსენეს. მაგალითად 13 თეთრზე მთლიანად რო იყოს დადგენილი 13 თეთრი ყველასთვის სისტემა იმუშავებს ზარალზე. ანუ კომპანია იმუშავებს ზარალზე.
ვატყობ მე სიტუაციას რომ აქ 2-3 ადამიანს არ უნდა რომ გაკეთდეს და მე გეუბნები. მე მინდა გაყვალდილი. გაყვალდილი მომა მანქანაში შედა. მესმის რომ დაგვიანდა შეიძლება 2-3 დღე მარა ეს არ იყო ხელმძღვანელობის დაწყებულია. სუბსიდან ერთი მანქანა მუშაობს სუბსიდან მეორე ჯაპანიდან ყვალ ორივე მანქანა იქნება ჩიბაჩი და ორ დღეს დაყობს რომ ყველა კონტროლი შეწამო. ხუბში ნუგადებით ან არასდროს ლაპარაკობ შეიძლება დიპასუხეთ. ხუბში ნუგადებით ირაკლის სესიაშვილი შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ ვიდეო მასალასთან დაკავშირებით განცხადებას ავრცელებს. სესიაშვილის თქმით, სამინისტრო მის წინააღმდეგ ბინძურ პიარ კამპანიას აგორებს და ის ვიდეო მასალა, სადაც ლაშა კურტანიძე და ზაზა ჭელიძე გარკვეულ შეთანხმებაზე საუბრობენ, უსაფუძლო და მას პოლიტიკური სარჩული უდევს. განცხადებაში სესიაშვილი მიუთითებს, რომ ზაზა ჭელიძეს, რომელიც ამ დროისთვის დაკავებულია, აიძულებენ მის წინააღმდეგ სასურველი ჩვენების მიცემას. იმის მეორე დღეს, ანუ 21-ში უკვე მე ციხეზე დავაპირე შესულა თქვენმა პატიმარმა ზაზა ჭელიძემ თქვა, რომ არ უნდა თქვენთან შეხვედრათ. მე მოვითხოვე ამის დოკუმენტური დადასტურება, მათ სიტყვი რაც მითხეს, რომ ამას პროცედურები ჭირდება, ჯერაც განცხადება დაწერებ, შემოვა მერე დირექტორთან და ასე შემდეგ. როგორც ჩანს, აი ამ პერიოდში, ვიდრე მასთან საპროცესო შეთანხმებას გააფორმებენ რაღაც პირობებზე და ეს რაღაც პირობები როგორც ჩანს არის ირაკლი სესიაშვილის წინააღმდეგ ჩვენების მიცემა, გამოგონილი ჩვენების მიცემა, შეთხზული ჩვენების, რომ მოიპოვონ რაღაც მტკიცებულება. ბიძინა ივანიშვილის განცხადებით, კოალიცია თავის საარჩევნო სიებში სახალხო კრების წარმომადგენლების ჩასმის საკითხს განიხილავს. საუბარია ლუკა კურტანიძის, სოსო ჯაჭვიანისა და გურამ ფირცხალავას კანდიდატურებზე, თუმცა საბოლოო შეთანხმება ჯერ მიღწეული არ არის. კოალიციის ლიდერი აცხადებს, რომ ახლა იმაზე მსჯელობენ, სად, როგორ და რა პირობებში იქნებიან ისინი მაჟორიტარობის კანდიდატები. რაც შეიძლება სახალხო კრებას მე ადრეც განვაცხადებდი, ახლა ჩემი ლეგალური რომ ლუკა კურტანიძე, სოსო ჯაჭვიანი განიხილება კიდევ გორამ ფირცხალავა. აი სამი კანდიდატი განიხილება, ჩვენ საბოლოო გადაწყვეტილება არ მიგვიღია. ბუჟანაძე არ განიხილება, არ განიხილება პარტიასთან. და ფორმეთი თანამშრომლებს მას. კონსულტაცია ასეთი ფორმა იქნება, ესეთი ფორმა იქნება, რომ მაჟორიტარული კანდიდატი იმ შემთხვევაში თუ მას უნდა სხვა პარტიით შავ პარტიაში წავიდეს არჩევნების შემდგომ, ჩვენ ამის საშუალებას ვაძლევთ. მილანში პრეზიდენტი შოპინგის ფოტოგადაღება კახი კალაძე მოზრუნველყო. ამის შესახებ ჟურნალისტებს ბიძინა ივანიშვილმა თავად განუცხადა. საუბარია მილანის მაღაზიებში საქართველოს პრეზიდენტის შოპინგის ამსახველ ფოტოებზე, რომელიც რამდენიმე კვირის წინ ალიამ გამოაქვეყნა. სარტაშვილის გართობაში მნიშვნელოვანია ერთი დეტალი: ფოტოები 14 მაისაა გადაღებული ერთი დღით ადრე, 13 მაისს კი თბილისში მომხდარი წყალდიდობის შედეგად 5 ადამიანი დაიღუპა. როგორც ცნობილია, ტრაგედიიდან რამდენიმე საათში ქვეყნის პრეზიდენტი სლოვენიაში საქართველოს 17 წლამდე ნაკრების საფეხბურთო მატჩს დაესწრო. სოიდან კი საშოპინგოდ მილანში გადაფრინდა. როდესაც სურათები გავრცელდა, თუ გახსოვთ, მილანში, როდესაც თქვენი პრეზიდენტი სავაჭრო ჩავიდა იმ დროს, როდესაც საქართველოში ბედურობა დაძლიერდა, ის სურათების ორგანიზება იყო კახის გაკეთებული. პარტია თავისუფალი საქართველოს წინასაარჩევნო კამპანია აჭარაში პარტია ზღვისპირეთში ოფისებს ხსნის. დღეს ბათუმსა და ქობულეთში ოფისების გახსნას პარტიის ლიდერები კახა კუკავა და ალექსანდრე შალამბერიძე ესწრებოდნენ. გარდა ამისა, შეხვედრა გაიმართა ქედაში, სადაც მოსახლეობას პარტიის საარჩევნო პროგრამა გააცნეს. ჩვენ ვართ ეროვნული პარტია და მოსახლეობას გვინდა უთხრათ, რომ პირველი პრიორიტეტი, რაც აქვს ქვეყანას გასაკეთებელი, რომ ეროვნული ძალა უნდა მოვიდეს პარლამენტში და კონკრეტულად აჭარასთან მიმართებაში ახლა ჩვენ რამდენიმე ინიციატივა თქვენ უსმენთ გავააჟღერეთ, უნდა მოხდეს თურქული გავლენის შეზღუდვა. სოფლის მეურნეობა, რუსეთის ბაზარზე გასვლა და დასაქმება ერთიანად უნდა განიხილოს ამ პარტიამ და მაშინ უფრო მისაღები იქნება ჩემთვის ამ პარტიის პროგრამა და წესდება. სასტუმრო ამბასადორმა ორგანიზაციას, რომელიც საქართველოს გაერთიანებული სამოციქულო ეკლესიის სახელს ატარებს, ჯავშანი გააუქმა. საღამოს 6 საათზე სასტუმრო საკონფერენციო დარბაზში ორგანიზაცია დიდ შეკრებას გეგმავდა. გუშინ საქართველოს საპატრიარქომ განცხადება გაავრცელა, რომლითაც მრევლს ზოგიერთი სერტის მიერ დაგეგმილი ღონისძიებების შესახებ აფრთხილებდა. უკანასკნელ დღეებში თბილისის ქუჩებში ვრცელდება ანონიმური მოსაწვევები კონფერენციაზე ღმერთის სიტყვა სულიწმიდა განკურნება, რომელიც სასტუმრო ამბასადორში 23-24 ივნისს ტარდება. მოსაწვევში
არ არის მითითებული თუ რომელი კონფესია აწყობს ამ შეტრებას საპატრიარქოს პრეს-ცენტრი მოსახლეობას აფრთხილებს რომ ამ მოსაწვევებს ერთგვაროვნული ევანგელისტ 50-ანელთა სერტა ავრცელებს ორგანიზაციამ 80 სტაციანი დარბაზი ამბასადორში რამდენიმე დღის წინ დაჯავშნა იგივე საზოგადოებამ იგივე დარბაზში შეტრება ზუსტად 1 წლის წინ ჩაატარა ეკოლოგიური სამართლის ცენტრი მძღოლებს კომპანია ვისოლის ბოიკოტის ტერმა უწოდებს. ამის მიზეზი კი ისნის რაიონში დოდაშვილის ქუჩაზე მდებარე იოანემ ხედრის ეკლესიასთან ვისოლის მიერ გაზრდა სამართლის სადგურის მშენებლობა. ეკოლოგიური სამართლის ცენტრს მიაჩნია, რომ აღნიშნული მშენებლობა ავტოგასამართლის სადგურებისა და ავტოგასამართლის კომპლექსების უსაფრთხოების წესებსაც ეწინააღმდეგება ცენტრი გაზრდა სამართლის სადგურის მშენებლობის შეჩერებას მოითხოვს. ჩვენ 48 საათიანი ვადა მივეცით ვისო პეტროლიუმ ჯორჯიას შეეჩერებინა გაზგასამართის სადგურის მშენებლობა დოდაშვილის მოედანზე წმინდა იოანემ ხედრის ეკლესიასთან მაგრამ მათ არ გაიზიარეს არც მოსახლეობის არც ეკლესიის მრევლის არც ჩვენი ცენტრის თხოვნა მშენებლობის შეჩერებასთან დაკავშირებით პირიქით უფრო ინტენსიური გახდა ეს მუშაობა 112 ამოქმედა ეს არის საგანგებო სიტუაციებში გადაუდებელი დახმარების გამოძახების ერთიანი სპეციალური ნომერი რომელზეც დარეკვაც როგორც ფიქსირებული ისე მობილური ტელეფონების ნომრებიდან შეიძლება გარდამავალ ეტაპზე ანუ 11 სექტემბრამდე გამოძახების წესი უცვლელი იქნება ანუ საგანგებო სიტუაციებში დახმარების გამოსაძახებლად აბონენტმა მხოლოდ 112 უნდა აკრიფოს სექტემბრიდან კი 112-ზე დარეკვის გადაუდებელ დახმარებასთან ერთად პოლიციის სახანძრო სამაშველო და სასწრაფო დახმარების სამსახურების გამოძახებაც იქნება შესაძლებელი რატომ ეშინიათ ლიმონათის დალევა ზესტაფონელებს ზესტაფონის რკინიგზის სადგურზე ანტისანიტარია ადგილზე არ ფუნქციონირებს საპირფარეშო და არ არის სასმელი წყალი მგზავრები ამბობენ რომ პრობლემა უკვე ორი წელია არსებობს მოსახლეობა ადგილობრივ ხელისუფლებას პრობლემების დროულად გადაჭრას თხოვს ზესტაფონის სერვის ცენტრებში კი ამბობენ რომ ტუალეტის პროექტი ერთი წელია მზად არის თუმცა კითხვაზე რატომ არ შენდება საპირფარეშო პასუხი არავის აქვს ორი წელიწადი აღარ არის დაკეტილი არის ეს ახუთული ეს ჯერ სუნი გვაწუხებს ახლა და დაწყვეტილი ვარ თქვენ რა გქვთ ქალები ვერ შევდივართ შიდა და შევია მებო ბოდიშ მომთხრა იფსავე მე კაცები ქეყუდებიან იმან და ქალმა რა ხნას ქალმა ლიმონატი და წყალი ვერ დამილებია მე რა იმ როდალო წყალს გარელას ვარ ნება შევა ბანკა ხორნავატარო ხელიფი და სუნკაში ხორჩობა ბანკა გაკეთებულია პროექტი შევა წყალი და იქნება ტუალეტი. ტუალეტი გაკეთებულია. და ორი წელია კეთდება ეს ამდენხან არ დასრულდა. ორი წელი არა, ერთი წელი კეთდება, 6 თვე. ერთი წელი იქნას ხალხი? ხალხი იქნას ესე აბარ თუ არ აშენე რაინდ გამოეს. ეთერში ახალი 12-ზე და 24-ში მიმდინარე მოვლენები. სირიის საზღვართან ახლოს ჩამოვარდნილი თურქული სამხედრო თვითმფრინავის ნაწილების ძებნა გრძელდება. F-4 ტიპის გამანადრულებელი სირიის შეერეღებულმა ძალებმა ჩამოვარდეს. ინციდენტის დროს პილოტებმა კატაპულტირება მოასწრეს მომხდარის გამო ოფიციალური ანკარა საპასუხო ზომების მიღებით დაიმოქრა. თვითმფრინავის ჩამორდების გამო დამასკო ბოდის სიხდის ასადის მთავრობის განცხადებით გამანადრულებელი სირიის საჰაერო სივრცეში დაბალ სიმაღლეზე მიფრინავდა. ეგვიპტეში გამომავალი გაზეთის ალ-აჰრამის ცნობით არჩევნებში აჰმედ შაფიკმა დაიმარჯვა და ხმების თითქმის 51% მიიღო. გამოცემის ინფორმაციით საარჩევნო კომისია მუბარაქის მთავრობის პრემიერ-მინისტრს გამარჯვებულად გამოაცხადებს. შაფიკის მეტოქე პარტია მუსლიმანი ძმების კანდიდატი თავს პრეზიდენტად მიიჩნევს და ეგვიპტელებს ხმების დაცვისკენ მოუწოდებს. მოჰამედ მორსი რევოლუციურ სცენარს არ გამორიცხავს, რასაც ეგვიპტის სამხედრო საბჭო კატეგორიულად ეწინააღმდეგება. პარაგვაის პრეზიდენტს პარლამენტმა იმპიჩმენტი მოუწყო ყოფილმა ეპისკოპოსმა ფერნანდო ლუგომ გადადგომის შესახებ განცხადება გააკეთა. პრეზიდენტი დამნაშავედ პოლიციასა და ფერერებს შორის მომხდარის შეტაკების გამოცდას დაპირისპირება 17 ადამიანის სიცოცხლე შეეწირა იმპიჩმენტის შემდეგ პრეზიდენტის თანამდებობა ვიცე-პრეზიდენტმა დაიკავა. მომხდარ სამხრეთ ამერიკის სახელმწიფოების ნაწილი გადატრიალება დაფასებს. ასასა 16 წლის შემდეგ ჯორჯ ვაშინგტონის კუთვნილი ამერიკის კონსტიტუციის ზუსტი ასლი მუზეუმს უბრუნდება ნიუ-იორკში კრისტის აუქციონზე პირველი პრეზიდენტის დოკუმენტები ანოტაციები კონსტიტუციიდან კონგრესის აქტები და უფლებათა კანონი თითქმის $10 მილიონად გაიყიდა
$9,826,500 დოლარი. აუქციონი დასრულდა. პირველი პრეზიდენტის დოკუმენტები Mount Vernon-ის ქალთა ასოციაციამ შეიძინა. არასამთავრობო ორგანიზაცია არაკომერციულ საქმიანობას ეწევა და ვირჯინიაში George Washington-ის მამულს 1958 წლიდან განაგებს. ასოციაციის გადაწყვეტილებით დოკუმენტები მუზეუმს დაუბრუნდება. ახტაცებულები ვართ. ეს წიგნი George Washington-ს ეკუთვნოდა და ახლა მის სახლში, Mount Vernon-ში ბრუნდება. დოკუმენტებს ბიბლიოთეკაში შევინახავთ. ჩვენ შესანიშნავი დონორები ყვავს ისინი. ამერიკის პატრიოტები არიან და ძალიან ვამაყობ. George Washington-ის კუთვნილი უნიკალური კრებული კონგრესის მიღებულ კანონებს კონსტიტუციის პირველ ათთავს სიტყვისა და გამოხატვის, პრესისა და რელიგიის თავისუფლების შესახებ მუხებს მოიცავს. წიგნი სპეციალურად პრეზიდენტისთვის 1789 წელს დაიბეჭდა. კრებული 1856 წლამდე ვაშინგტონის მამულში ინახებოდა. შემდეგ აუქციონზე გაიყიდა და 2012 წლამდე კოლექციონერების ხელში აღმოჩნდა. ეს წიგნი კიდევ ერთხელ შეგვახსენებს ჩვენს გამოცდილებას, ჩვენს ისტორიას, რომელსაც ამერიკა ჰქვია. მისი შექმნა უნიკალურ ისტორიას უკავშირდება. ასეთი მაღალი ფასითაც დამტკიცდა, რომ ეს წარსული ხალხისთვის ძალიან ძვირფასია. ექსპერტების განცხადებით 223 წლის წინ შექმნილი წიგნი თითქმის იდეალურ მდგომარეობაშია. აუქციონის დაწყების წინ დოკუმენტების მაქსიმუმ $3,000,000 გაყიდვას ვარაუდობდნენ, თუმცა უნიკალური კრებული სამჯერ მაღალ ფასში გაიყიდა. ეს ყოველი ინფორმაცია ახალი ამბებით ეთერში სამ საათზე დავრუნდებით. გადავალოდეთ.